სტუდიაში ჭაბუკა ამირანაშვილი და ჯგუფი ბანი. ძალიან დიდი მადლობა ჭაბუკა მობრძანებისთვის. მე სულ ვიცოდი რომ იყავი ძალიან სერიოზული, ძალიან ნიჭიერი ჯაზმენი და სხვა კუთხით გიცნობდა ჩვენი მაყურებელი საქსაფონი და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ. მე მინდა გითხრათ აბსოლუტური სიმართლე ამასთან დაკავშირებით. ახლა ეს ჯაზი, საქსაფონი, განათლება ეს ძალიან კარგია, მაგრამ აღმოჩნდა რომ თურმე ქართველი ვარ. ეს არის თავი. რაც შეეხება ბანს, ესენი არიან ახალგაზრდა ბიჭები, რომლებიც წამოვიდნენ ქუჩიდან. უკრავდნენ მიწისქვეშა გადასასვლელებში, უკრავდნენ ტრანსპორტში. ერთჩვენიერ დღეს მოვიდნენ ჩემთან და მთხოვეს, რომ აი ბატონო ჭაბუკა, გვინდა რაღაც ფონოგრამა ჩავწეროთ. გვაქვს ფული და გვინდა რომ ჩავწეროთ. მონაცემი ქონდათ არაჩვეულებრივი, კარგი, გამართული. უბრალოდ ამათ უნდათ ისეთი ადამიანი, რომელ ადამიანზე ჩვენ ახალგაზრდობაში ოცნებობდით ხო? ერთი წელიწადი ოდნავ მეტი დაგვჭირდა ჩვენ იმისათვის, რომ საჩუქრად მოგიტანე. ეს არის პირველი ბანის CD. ძალიან დიდი მადლობა. რომელიც მინდა გადმოგცე. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემაში კეთდება პრეზენტაცია. ამაზე კარგი, მე მგონი არაფერი არ არის და მე მინდა წარმატება უსურვო ამ ახალგაზრდას. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ და ჩვენ ყოველთვის ვეცდებით ყველაფერი ნიჭიერი და ყველაფერი ახალი გავაშუქოთ ჩვენ გადაცემაში და აი პირადად თქვენ საქართველოს დღეს სხვა რაკურსით გიხილავთ თქვენ ყველას. ხევსურული სიმღერა შევთავაზოთ მაყურებელს. ახალგაზრდა ბიჭებო,
მე არ ვიცი ეს პიარის ბრალი იყო თუ რა ჩაიფიქრეთ. ერთ-ერთ გადაცემაში თქვენ ძალიან სკანდალურად დაამახსოვრეთ მაყურებელს თავი. ეს რა იყო, სპეციალურად გააკეთეთ თუ? არავით არის სპეციალურად, ეს ბიჭებს ამ თემაზე თუ შეიძლება ესე ითქვას, თვითონაც არ მიწდენენ, აკრძალული აქვს ლაპარაკი, ამაზე პასუხს ვიძლევი მე. სამწუხაროდ არ მე არ ვიყავ იმ პერიოდში თბილისში, როდესაც მოხდა ეს გადაცემა. ალბათ ეს ცნობილი დოლების ამბავია. დიახ, რა თქმა უნდა, მე რო ყოფილიყავი, მე მაქსიმალურად გავაკეთებდი ისე, რომ ისინი არ წასულიყო. ერთ-ერთი გმირი ჩვენ გვყავდა გადაცემაში, რომელიც გავიდა უკვე, დოლის როლს რომელიც ასრულებდა. ხო, და ისეთ რა მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო თემაა ეგ. ფეისბუქითაც ისედაც აი რაღაც წრიალი იყო თბილისში, რომ აი ესე იგი გალანძღეს ამათმა ფოლკ მუსიკა, ქართული მუსიკა. იცით რა შეა საქმე? მე ეს მიმაჩნია ყველაფერი აბსურდად. არც ერთი ის ადამიანები, რომლებიც ამ ბიჭებს ლანძღავდნენ, არც ერთი არ იცნობენ ამათ. და უცბად აღმოჩნდა ისეთი რამ, რომ ესენი მიდიან გადაცემაში, ამათმა არ იციან რა ხდება. აი მე მაგალითად ეხლა არ ვიცოდი თუ ამ შეკითხვას დამისვავდით. ანალოგიური ვარიანტი იყო იმ გადაცემაშიც. ქართულ მუსიკასთან, ქართველობასთან, კაცობასთან, აბსოლუტურად ყველანაირ შეხებასთან, რაც შეიძლება ითქვას ამ ჯგუფთან დაკავშირებით, ხო? არ მიმაჩნია ეგ რაღაც სერიოზულ დანაშაულად და თუ ეს ვინმეს მიაჩნია სერიოზული დანაშაული, ბოდიში მინდა გითხრათ, ჩვენ მუშაობთ 24 საათი იმისათვის, რომ ქართველმა ხალხმა მოისმინოს ქართული სიმღერა, არ იყვნენ პიჟონები და კონდეთ სისხლში ქართული მუსიკა. მე დარწმუნებული ვარ, ეხლა თქვენ რაც ისაუბრეთ, ეხლა ეს ბიჭები თავისი სვანური სიმღერით დაამტკიცებენ იმ ქართველობას, რომელიც მათ გააჩნიათ და მოვისმინოთ სვანური სიმღერა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. სალომე ორმიანის ხსოვნას გინდა მიუძღვნათ სვანური სიმღერა. ძალიან დიდი ამარიავ ხაში გისველინდეს.